თუ მიხეილ სააკაშვილი იყო როგორც ბატონი ბრძანებს, ზოგადად გამსახურდიას ნუღაშევარ ბატონო ზაზაკ. რავი, რატომღაც ქართული ოცნება მთლიანად მიხეილ სააკაშვილის დევნით არის დაკავებული და რატომღაც მხოლოდ და მხოლოდ კოსტუმებზე ედავებიან ამ ადამიანს და თუ მართლა დამნაშავე იყო უთხარით ძალოვანთა უწყებებს, სამსახურებს და გამოიძიებენ ამას, გამოიძიონ, მაგრამ გამოძიებულიც აქვთ ეს ყველაფერი. კარგათაც იციან და მხოლოდ და მხოლოდ კოსტუმებზე ედავებიან და აი ამაში ნამდვილად ვერ დაგეთანხმებით. კარგით ირმა და თამარ დავამთავრე. ეხლა ერთი წამი უნდა. პორტირებული ნაცები და ძალიან აფრთხილდება, მარტო მამაკაცებან უნდა იყოს. კი ბატონო. რო ამბობს ეხლა კოსტუმებს ედავები, კოსტუმებს კი იცით რამდენამეს ვედავები ბატონები, ხა? ვედავები ერთი წამით ერთ წამით. ვედავები იმას რომ გამოვიდა კაცმა და ტრიბუნიდან ნულევანი ტოლერანტობა ყველანი ციხეშია. ვედავები რომ ჩევიშვილის ტოლი ბიჭები ციხეში გააუპატიურა. ვედავები რომ ჩევიშვილის ტოლი ბიჭები ქუჩაში დახვრიტა. ვედავები რომ ნახევარი საქართველოს ციხეში ჩაყარა და გააუბედურა, გააპარტახა, ოჯახები დაარბია, დაანგრია, გააუბედურა ოჯახები და უამრავი შავებში ჩასული დედადა. აი მაგერებს ვედავები. კოსტუმები არ მაინტერესებს ბექა. მე აიგენი მე გამტკია და მაგით არ დაბრუნდება მიხეილ სააკაშვილი ვერასოდეს ვერ დაბრუნდება ხელისუფლებაში მიხეილ სააკაშვილი ამის პირობას გაძლევს ირმასაც და სხვებსაც როდესაც პატიმრების გაუპატიურებასთან გვაქვს საქმე და ამას ვამბობთ ხმამაღლა ძალიან დიდი სიფრთხილე გამოვიჩინოთ იმიტომ რომ მეც მყავდა ძალიან ბევრი დაცვის ქვეშ მყოფი და ისინი არავის არ გაუპატიურებია და თქვენ ვერ მაჩვენებთ ერთ ადამიანსაც კი რომელიც იტყვის რომ ის ციხეში გააუპატიურეს და დადგმული იყო ეს და ცოცხალი კადრები იყო დადგმული გეტყვი ხა ჩემას ვიჯახი რა გინდა აზრით თუ სისხლის ამოცაქმეები არა ჩემს გაოცებული ვარ მე პირადად ავსვენ ერთ ადამიანს წმინდა გაუპატიურია არ ვიცი ჩემს წმინდა არ ვცნობ პიროვნებას მაგრამ მე ვცნობ პიროვნებას რომელიც ნამდვილად ციხიდან და მარტო ერთი კი არა მე პირად ჩემი ახლობელია ის ადამიანი კი მაგრამ როდესაც საუბარი 26000 გაუპატიურებულ ქართველ ბიჭზე ხო ეს ხო ძალიან უხერხულია და მეორეც ის, როდესაც ეს კადრები თურმე 2011 წლიდან არსებობდა და კოალიციის ანუ ბიძინა ივანიშვილისთვის ეს იყო ცნობილი, ჩემთვის უკვე მე ვეღარც კი ვამბობდი და მე უხერხულებოდა, იმიტომ მაშინ მე მეტყოდნენ ხოლმე, თუ კი ეს 2011 წლიდან თქვენ იცოდით, ამაზე რატომ იყავით ჩუმად, დიახ. და ამაზე კიდევ ერთი წელი რატომ იეცით საშუალება, ვთქვათ, იქ ციხეში რომ კიდევ ეუპატიურებინათ ბიჭები და თქვენ საარჩევნოთ რო დაგჭირდათ, მე გამოიყენეთ. ამიტომ ამაზე შეიძლება დავა და როგორც ერთი მხარის ისე ორი გვამი მჭირდება, ორი გვამი და იმ დროს მის გარშემო მდგარ ადამიანებთან იმდენი რაღაცეებია დაკავშირებული. არა, რას ლაპარაკობთ? ესეც დადგმული იყო, ანუ ამოდი ვიდეოები დაგვიკარგიათ საქართველოს მასშტაბით. და მეორე, როდესაც საუბარი არის ამერიკულ და სხვა ევროპული დემოკრატიული ქვეყნების მოდელზე, მე თუ არ მახსენდება პრეზიდენტი, რომელიც შემდეგ კიდევ აქტიური იყო და პოლიტიკაში, როგორც ზაზამ თქვა, არც ერთ დემოკრატიულ ქვეყანაში არაფორმალური მმართველობაც არ მახსენდება, ჩემო ზაზა.